Canada momde unu samtelitsachi million migrants miigebs. Canada's khelisuflebis mier gavrtselebul gegmashi storet is protsedurebi aghtsnil, romelits momavalis 3 tslis manzilze imokmedebs. Agnishtultan dakavshirebit gantsxedeba Canada's migratsiis ministrma Ahmed Hassanma gaaketa. Ministris tkmit Canada-shi pensiaze gasuli mokhalakhebis ritsqvi izrdeba. Migrantebs ki am defitsitis gamostoreba sheuzliat. Ძინასწარი მონაცემებით კანადაში ჩასული უცხოელების რაოდენობა 2018 წელს 310000-ს მიაღწევს, ხოლო 2019 წელს დაგეგმილია 380000 მიგრანტის მიღება. ხელისუფლებამ წარმოადგენილ ინიციატივას უახლოეს ისტორიაში ყველაზე ამბიციური გეგმა უწოდა. მთავრობის წევრების თქმით, 2020 წელს კანადის მოსახლეობის 1% მიგრანტები იქნებიან. Ხელისუფლების ინიციატივა გააკრიტიკეს კონსერვატორებმა, მათი თქმით, კანადაში უცხოელების უმეტესობა ტოლვილის სტატუსის მისაღებად ჩადის, ეს რაც ეკონომიკას მძიმე ტვირთად აძლევს.